გამარჯობა, მე მარიანა ვარ. დეკემბერი განსაკუთრებული ენერგიით დაიწყო. ასტროლოგების პროგნოზით, რამდენიმე ნიშანი წლის ბოლოს გამორჩეულად იღბლიან პერიოდს გადის ცხოვრების სხვადასხვა სფეროში. მათ წარმატება ელით როგორც ფინანსებში, კარიერასა და სიყვარულში, ასევე ზოგადად ცხოვრებაში. ასტროლოგებმა დაასახელეს ზოდიაქოს ნიშნები, ვისაც დეკემბერში ყველაზე მეტად გაუმართლებთ. ესენი არიან: თხის რქა. დეკემბერი თხის რქისთვის საკუთარი ძალების დამტკიცებისა და ძალაუფლების გაძლიერების თვეა. მას ელოდება კარიერული წინსვლა, ფინანსური სტაბილურობა და ოჯახურ გარემოში მეტი სიმშვიდე. მეორე ნიშანია მშვილდოსანი. დეკემბერი მშვილდოსნის ბუნებას ემთხვევა. თავისუფლება, მოგზაურობა, ბედნიერება და ახალი შთაბეჭდილებები. დეკემბერში მშვილდოსანს მოულოდნელი წარმატება ელოდება. ასევე მნიშვნელოვანი სასიყვარულო მოვლენა. მშვილდოსანი დეკემბერში იღბლის ნამდვილი ფავორიტია. მესამე ნიშანი კი მერწყულია. მერწყულს დეკემბერი უძლიერებს შესაძლებლობებს. მოსალოდნელია ახალი პროექტის დაწყება, პიროვნული ზრდა, სასიამოვნო მოულოდნელობა პირად ცხოვრებაში. გახსოვდეთ, მთავარი კარდი განწყობაა. წარმატებებს გისურვებთ. საინტერესო პროგნოზებით ჩვენ მალე შევხვდებით.